დამთავრდა შვებულება და ნიკა არავიძის ერთი თვის დაპაუზებული შოუ. მიესალმება 9 წლის დაპაუზებულ საქართველოს. სალამი. ბიჭებს გაუმარჯოს. ერთი თვის უნახავი ბენდი რო არ მოგენატრება. სწორება და როგორი გალამაზებული დამხვდა თბილისი. მოკაზმული ლურჯი ლურჯი საარჩევნო ბანერებით. ესენი ჯერ არა ურჩევიათ და პირდაპირ ბანერებზე აშენებენ ქვეყანას და ამათრო მართლა ლაფათქა მიცე ხელში. ვინ დაგვეძევ შენ? ვინ არ დამწევ? თბილისის მერობაზე სამი ძირითადი პრეტენდენტი გამოიკვეთა: კალაძე, გახარია და მელია. ანუ კარგი, ცუდი და მელოტი. მელოტი გასაგებია, მაგრამ იმათ შორის რომელია კარგი და რომელი ცუდი, ეს თვითონაც ვერ გაურკვევიათ ჯერ. თბილისის მერობისთვის 2 ოქტომბერს ასევე იბრძოლებს ნიგერიელი ბიზნესმენი იბოსტომის მეფე რიჩარდ არინზე ოგბუნუჯუ. ოგბუნუჯუ, ანუ იქაური ბურჯანაძე რა. ატყდა ეგრევე კონკურენტების კრიტიკა. ნიგერიელს რა უნდა თბილისის მერადო? არა და სუფთა ქართული გვარია. და აბუგუდუ ევუზუთუ იკლუმუ ოგბუნუჯუ ნუაპუჟურუს. თვითონ კანდიდატმა განაცხადა, ქართველების სიძე ვარ და სიძემ რამე ხომ უნდა გააკეთოს. ესე იგი, რო ვაკვირდები ახლა, ერთადერთი გამოთქვა როა სიძე მურდალი ნათესავიო თუ არა, მერობისთვის დასაწური, სხვა არაფერი არა კავკაც. ზუგდიდში გაერთიანებულმა ოპოზიციამ მერობის კანდიდატად ნიკა მელიას მამა ანზორ მელია წარადგინა. ამაზე გადარეულა ჯემალ ბაღაშვილი და გიასთვის უსაყვედურია. აბიო შვილიო, აბა შენ გიტარა ვერ გაგაგდები ხელიდან. სხვათა შორის კარგი იდეა ქალაქის მერებად შესაბამისი დარგის ექიმები ავირჩიოთ. მაგალითად ანზორმელია კარდიოლოგი კაცია და ზუგდიდის გულისემას მოისმენს, ქალაქს დაამშვიდებს. ქუთაის მაგალითად ტრავმატოლოგი მერი ჭირდება. მრავლობითი მოტეხილობები აქვს ბიუჯეტის და რა თამაში რეყოფა, მაგას მე არ ვიცი, მაგრამ კარგი იქნება. ამ ხაშურს რა უყოთ, რა მოუხერხოთ, მითხარი. რა გახთ ერთი კარგი პათანატომი, რო გვითხრას რა შეასა, ცოცხალია, სუნთქავს, მოიხედავს თუ რა გავაკეთე. კიევიდან კიდევ ერთხელ ჩაერთო საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და უკვე ზუსტად მე-17-ად გითხრა მოვდივარო. ამაზე გაეცინა მამუკამ დინარაძე. სად მოდის დედა? მაგას პრემიერი კიდე გახარია, ხო არ გონიაო? ჩვენ მუდამ წინ მივდივარ და ახლა პრემიერი უკვე ისაა, ვინც გახარიამდე იყო. სააკაშვილმა რო თქვა მოვდივარო, მე მჯერა რომ მართლა ჩამო. აბა რა უთქვამს მიშას? მე-17 და არ შეუსრულებია მითხარდე. გამახსენ. მიშამ რო თქვა ჩამოვალო, ებიჯო ჩამოსული იქნება, გახედეთ ფილმე. ჩამოვალ და ივანიშვილს ყველა მოპარულ კაპიკს უკან დავაბრუნებინებო. ტყუილად გიხარიათ ხალხო. ბიძინა საქართველოს სტრატეგიული და უნიკალური ადგილები ისეთ ფასებში აქვს დათრეული, რომ მაქსიმუმ 11 ლარის დაბრუნება მოუწიოს და სულ არ ღირს გამოსაკიდებლად. ახლა მაგ და არ არის ახლა ეგ. ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიას თვითონ პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. ბატონმა ირაკლიმ ამაყად მოიწონა თავი. 10000 კილომეტრი გზა გვაქვს დაგებული. მეხუმრები, თქვენ 10000 კილომეტრი გზას? თან ეს მარტო აქედა. იქიდანაც თუ დათ 20 გამოდი. აგეს მოგებული აქვს, თუ არჩევნები და აღასვალობ და არჩევნები არ მო. გარიბაშვილმა ქართული ოცნების სიმორცხვეც აღიარა. ამდე საქმეს რო ვაკეთებდით, არ ვაშუქებდით, რომ ხალხი არ შეგვეწუხებია. ძალიანაც ცდებოდით თუ არ აშუქებდით. მაგალითად, ქუთაისში რო დააგი აღმაშერვლის გამზირი, გააშუქე. უთხარი ხალხს რომ ახალი დაგებული გზაა, თორემ არ იციან ქუთაისელებმა და ისევ დანგრეული აღმაშერებლი დადიან, გინება იღებს იქაურობას. უთხარი. პრინციპში ძალიანაც კარგი თუ არ აშუქებდით. აბა, თქვენ რომ იმის მოყოლა დაიწყოთ, რაც კარგი გაგიკეთებით, რა მოგისმენ? მთელი 4 წუთი თქვენ?
ესეც პრემიერ-მინისტრის სიტყვები არ გატყუებთ, არ რატო უნდა მოგატყუოთ, არ იტყოდა თუ რა. ჩამოვიარეთ რეგიონები და გაკვირვებულები დავრჩით. რამდენი რამე გაგვიკეთებიაო. არ დადიხართ ვიზიკოს, საიდან გეცოდინებათ. თორემ გაკეთებულის მეტი რა გაქვს? ჯერ მარტო. გააკეთე ამ შედაგებულ ავტობანს დასავლეთისკენ და დატკბი რამდენი გვირაბი და ხიდი აგიშენებია. მერე ჩაუხვიე უბისაში. ამ მოდენა მონასტერი რო წამოჭიბეთ, ჯერ კიდე მეცხრე საუკუნეში. არ უნდა ნახო? ჩაირბინე მერე წყალტუბოში, ეს უსაშველო სათაფლიის ღვიმე რო გამოკვეთეთ კლდეში, სადაც ოცლების ხარდამჭერი დინოზავრები დარბოდეთ. ამდენი გიწვალია და არ უნდა იცოდეთ? არაფერი ეს უარა ინტერესებდა. ამოდ კიბულენ მეშახტეებთან შეხვედრის მერე ღარიბაშვილმა განაცხადა. თავარი პრობლემა, რაც მეშახტეებმა წამოჭრეს, ტურიზმის განვითარებაა. ამის შემდეგ პრემიერმა ჭიეთურაც მოინახულა, მაგრამ იქაურ მეშახტეებთან ბევრი დრო არ დაუკარგავს, იმიტომ რომ რა პრობლემა უნდა გაწუხებდეს ჭიეთურელ მეშახტეს? რას ტკიბულელ მეშახტეს აწუხებს? ტურიზმი. სპარა. სამაგიეროდ პარლამენტის თავმჯდომარე მოახერხა ჭიათურელების მოხიბვლა. კახა კუჭევამ გვამცნო, საქართველოში პირველი საჩოგბურთო კორტი ჭიათურაში გაკეთდა. რა დამავიწყებს ჩოგბურთის პირველი შეხვედრა ჭიათურაში? დაღმართი ეთამაშებოდა აღმართს. გაგიკვირდება დაღმართმა მოუგო. ონელებს კი კუჭავამ სიამაყით ახარა. 1000 წლეულების წინ რაჭველებს ეგვიპტელებთან სავაჭრო ურთიერთობა ჰქონდათ. და რაჭველებმა მე რა გიხარია ვიზიკო, ხო ხედავ 1000 წლეულების წინანდელი თავრობა რო გჯობიაო. ქუთაისელ ამომრჩეველთან შეხვედრაზე კი კახა კუჭავამ პირობა დადო ტორპედოს ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებულად ვიხილავთო. აი ხო ისწავლეთ ჭკუა კოცებმა. ადრე რომ უფასო ფული და განახევრებული ტარიფებით გვატყუებდით, ახლა უკვე იმას გვპირდებით, რაც რეალურია და უეჭველი რო იქნება. არგინათ უძმახართ ორბედო ჩემპიონთა ლიგის ფინალზე. ჩემპიონთა ლიგის მარტო მოგება ხო არ არის? იქ გუნდს ფორმები გინდა, ბუცები გინდა. გვაქვს ახლა ჩვენ მაგის ბუბუნება? არჩევნები მოდის აგე. გადავდოთ რა იქნება, წელს გახდეს სხვა და გაიზარდ. მერე სულ ჩვენი არ იქნება. გაიხარო სხვაც. ლიჯავე ყველა. მოკლედ არჩევნების წინ იმდენი სამომავლო დაპირება გვაძლიეს, რომ თვითონ იმედიც უხერხულშია. ეს იმედი კი არა კაცო, ნამდვილ იმედზე გეუბნები, თორე ამ იმედს ფეხებზე არ კიდია იმედი. ერთი სიტყვით ოცნებას ამომრჩევლებისთვის წინა საარჩევნო აქცია აქვს. სამჯერ ღარიბაშვილი რო გატყუებს, მეოთხედ კუჭავა იტყუება უფასოდ. ხარაგაულში კი ოცნების კანდიდატ ქალბატონებს რუსეთის დროშის ფერებში ფორმებიც კი შეუკერეს საგრებულოსთვის. ნახოთ ეს ვიდეო. რა გაგიკვირდათ? თეთრი პერანგები, ლურჯი კაბები და სირცხვილისგან წითელი სახეები. რუსეთის დროში აბა რა. გურიაში კი თრაც სასწაული მოხდა. ასაკოვანი ქალბატონი, რომელიც გარდაიცვალა და ოჯახმა გამოიტირა, გაცოცხლდა. რა გვეშველება არ ვიცი. აქ ხვარავის ვაინტერესებდა, მე მგონი იქაც არავის უდივარ, უკა გამოაბრუნეს. ისე რა უიღბლო ყოფილი ეს ქალბატონი, ორჯერ სიცოცხლეს რო მოქცეს, განგება და ორჯერ რა საქართველოში. საკმაოდ რთულია ქვეყანაში COVID ვითარება. ვაქცინაციის წახალისების მიზნით ლატარიის კომპანიამ COVID გათამაშებაც კი დაიწყო, სადაც აცრილებს შეუძლიათ სოლიდური თანხებიც კი მოიგონ. ოღონდ იცოდეთ,
მომისმინეთ. ეს ტოტალიზატორის გათამაშება კი არ არის. ყოველ ახალ აცრაზე ახალ ბილეთი რო გემატება. თორე დაიწყებთ მე რაბედი იმა 38 ჯერ ვიღავე აცრილი და არა მოვარდე ერთაზრიანმა მანქანა მოიგო. მიუხედავად ასეთი რთული ვითარებისა, მთავრობა გარკვევით აცხადებს, რომ ტრანსპორტის მუშაობა დაიწყება ამა წლის 13 სექტემბრიდან, სწავლა დაიწყება ამა წლის 4 ოქტომბრიდან და ქვეყნის წინსვლა დაიწყება 27 ნოემბრიდან. ოღონდ რომელი წლისან რომელი საუკუნისა ეს 27 ნოემბერი, მიდი და კითხე შენ. კითხე, იცის? არის მეორედ კითხე. მესამედ კითხე. არის? დაუგარეთ რა გამისკაგული რა ჩვენს ოპტიკული ნარუაზი ზემოთ და სუპერსტარი დემოკრატიული ფუბიკა და თავთავის ხელმძღვანელობის